ის სიმღერა რო არის, ჩემი საქართველო აქ არის. ეგ უნდა გადაიღონ ეხა გონიოს ტერიტორიაზე და აი კრწანისის ტერიტორიაზე და არაბების იმის ქვეშ როგორ და ჩემი საქართველო აქ არის. ეგ უნდა იმღერონ არაბებმა იქ იმ გონიოში და იმ კრწანისში რა. ჩემო სიამაყე, ჩემო სადარდელო, ჩემი საქართველო აქ არის. არა ცხენიად ბიჭო, სხვანი საქართველო სად არის მართლა? სხვა საქართველო სად არის გია? რა შუაშია არაბიზაცია, ახლა კიდე ერთხელ ვიმეორებ რა, ქრისტიანობაში საერთოდ ნაციონალობა არ არსებობს ქრისტეში. ქრისტეს არასდროს არ უხსენებია არც ებრაელი, არც რომაელი, არც არ არის. საქართველო და ქართველი. მაგრამ არაბი ქრისტიანები ჩამოყავსო, ნამეტანი იქნება რო თქვენ ხოცები. რატო არაბი ქრისტიანი იყო აბოთფილელი რა, ჩამოვიდა და არაბი და შეეწირა აბოთფილელები არ ჩამოყავს. რა შუაშია შეიძლება ის აბოზე უკეთესი გახდეს, კაცო, შენ რა იცი რა. შიგნით რა მოილაპარაკეს, რა შენი საქმეა, ვინ გეკითხება ის რო აშენდება ხო ნახავ. და აქ ქართულ საზოგადოებას 40%-ს გიტოვებენ შენ. რო შენ რაც გინდა ისე 40-60% გაიყიდება ყველაზე. ვეკითხები ხელისუფლებას, მეტი გამპრავებელი ვერ ნახეთ?